გამარჯობა. მე ვარ ლეკე, შესტური ენის მასწავლებელი. გამარჯობა. მე ვარ ჯონი, შესტური ენის მასწავლებელი. სანამ დღევანდელი გაკვეთილის შესწავლაზე გადავალთ, გავიმეორებ ის, რაც უკვე შევისწავლეთ. გავიმეორებ შესწავლილი დაკტილი. გაიმეორეთ ჩვენთან ერთად. A B B G G D D E E V V Z Z T T I I K K L L M M N N O O P P J Ш Р Р С С Т Т У У П П К К Х Х Х Q Ş Ş Ç Ç C C Z Z C C Ç Ç X X C C H H გადავიდეთ სიტყვებზე და ჟესტებზე. გაიმეორეთ ჩვენთან ერთად. ცხოველი. ცხოველი. შინაური ცხოველები. შინაური ცხოველები. ძაღლი. ძაღლი კატა კატა ძროხა ძროხა ხორი ხორი კატა სწორია კატა ძაღლი სწორია ძაღლი ვერ გავიგე. შეგიძლია გამიმეორო. კარგი, ყურადღებით მიყურე. ცხოველი. სწორია. ცხოველი. კარეული ცხოველი.
გარეული ცხოველები. ლომი. ლომი. მგელი. მგელი. მაიმუნი. მაიმუნი. ზოოპარკი. ზოოპარკი. კალია. კალია. ჩამოთვალე გარეული ცხოველები. ლომი. მგელი. მაიმუნი. გავიმეოროთ შესწავლილი სიტყვები ჟესტურად. მე გავაკეთებ, შენ გაიმეორე. თქვენც გაიმეორეთ ჩვენთან ერთად. გარეული ცხოველები. ლომი. მგელი. მაიმუნი. ზოოპარკი. კალია. ახლა კი გავაკეთოთ მხოლოდ ჟესტურად. თქვენც გააკეთეთ ჩვენთან ერთად. თბილისში ზოოპარკია. ზოოპარკში ბევრი გარეული ცხოველია. მგელი ტყეში ბინადრობს. მგელი და ლომი გარეული ცხოველები არიან. შევაჯამოთ ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი. გავიმეოროთ შესწავლილი ჟესტები. გაიმეორეთ ჩვენთან ერთად. გარეული ცხოველები. გარეული ცხოველები. ლომი. ლომი. მგელი. მგელი. მაიმუნი. მაიმუნი. ზოოპარკი. ზოოპარკი. კალია. კალია.
ჩვენს გაკვეთილებზე შესწავლილი ჟესტური სიტყვებისა და ფრაზების გამოყენებით გთხოვთ შეადგინოთ მარტივი წინადადებები. ჩაწეროთ ვიდეო და გამოგვიგზავნოთ ტელესკოლის Facebook გვერდზე. ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი დასრულდა. გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის, მომავალ შეხვედრამდე.